ატესტაციის შედეგები სულ რამდენმა ადამიანმა დატოვა თანამდებობა და ძირითადად რა კატეგორიის იყვნენ ესენი ხელმძღვანელი პირები თუ რიგი თანამშრომლები ატესტაციის შედეგად თანამდებობა დატოვა დაახლოებით 37 ადამიანმა მათ შორის ასევე თანამდებობა მეტეკლებად დატოვა ადამიანებმა, რომლებიც ხელშეკრულებით იყვნენ გაფორმებულები. აქედან გამომდინარე, სულად დაახლოებით სადღაც 75 ადამიანი იქნა გათავისუფლებული დაკლებული თანამდებობიდან. და ამ 75 ადამიანიდან ხელშეკრულებით აყვანილი რამდენი იყო? ამ 75-დან ხელშეკრულებით აყვანილი იყო 38 ადამიანი. Да, თვითონ ხელშეკრულებით აყვანილებს არ გაუვლიათ ატესტაცია, ანუ რატომ მიიღეთ გადაწყვეტილება და რის საფუძველზე მიიღეთ გადაწყვეტილება ხელშეკრულებები არ გაგეგრძელებინათ? ეს იყო ზოგადად პრაქტიკა მოიშალა თანამშრომლების ხელშეკრულებით აყვანის. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ზოგადად საერთოდ ნაკლებად ყოფილიყო და საერთოდ გამოიყენებინა ეს პრაქტიკა ხელშეკრულების, მაგრამ საჭიროების შესაბამისად მოხდა ისევ სხვა დაყანა თანამშრომლების ხელშეკრულებით. მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი დავაბრუნეთ. მინდა გითხრათ, ვისაც ხელშეკრულება ჰქონდა გაფორმებული, ზოგიერთი დავაწინაურეთ კიდევაც, რომელიც და რა პრინციპით მათ ხარ გაუვლიათ, ანუ ატესტაცია და ეს ხელშეკრულებით აყვანილებს ხომ არ გაუგეთ? ვისაც ვინც გაიარა რა. მათ შორის რა თქმა უნდა, ჩვენ პირადად მე გავითვალისწინე, ვინაიდან და ვიცნობდი უკვე 5 თვის განმავლობაში მათ მუშაობას და ამ პრაქტიკის პრაქტიკა გამოვიდა. და ამჟამად ანუ ხელშეკრულებით სულ რამდენი ადამიანია აყვანილი? ამჟამად ანუ ატესტაციის შედეგების შემდგომ. ზუსტად ისე იმდენი დაახლოებით რამდენიც იყო ასე ვთქვათ წინა როგორც ესენი არიან სხვა ადამიანები? ვთქვათ, რატომ მოხდა ისე, რომ ჩაენაცვა, თუ ხელშეკრულებით აყვანის პრაქტიკა არ გაუქმდებოდა, რატომ მოხდა ისე, რომ წინა თანამშრომლები გაუშვეს და ისინი ჩაანაცვლეს ახალმა კადრებმა? სანამ კონკურსი ჩატარდება, მანამ ფიქრობ, რომ ყველას უნდა მიეცეს ესე ვთქვათ შანსი იმისა, რომ გამოავლინოს თავისი თავი. დაახლოებით რამდენი ადამიანი დასაქმდა ატესტაციის შედეგების შემდგომ, ანუ ახალი კადრები, ძირთად ახალი, რამდენი ახალი კადრი მიიღო მერია? ზოგი დროებით მომავლობის შემსრულებლად, ზოგი ხელშეკრულებით, ანუ ჯამში რაოდენი? 70-75 ადამიანი მინდებით. და ძირითადად კადრები, ვინც დაინიშნენ მომავლობის შემსრულებლად, არის ან თქვენი მხარდამჭერი, ან პირადად ახლობლობა, ვისთანაც გაკავშირებთ. თქვათ, კონკურსის გამოცხადებამდე, ეს სასწრაფო წესით რატო ინიშნება ყველა ის ადამიანი, ვისაც ნიშნავთ და ვინც ძირითადად არის თქვენი მხარდამჭერები? თქვენი ოპონენტები ამბობს, გალანძღავს მაჟორიტარს, ყველას აწინაურებს ქალაქის მერი. თუ გადავხედავთ დასაქმებულთა ვინაობებს, ნაწილი მართლაც არის თქვენი მხარდამჭერები. ვიცით, რომ პირიქით არის, ვფიქრობ, რომ არც ცუდი დამოკიდებულება, არც ეც არ აქვს ქალბატონი კაბესევიასთან. ანუ მომავლობის შემსრულებლად ინიშნებიან, საჭიროება რა არის იმისა, რომ კონკურსის გამოცხადებას წინ უსწრებს ამადამენების მომავლობის შემსრულებლად დანიშნულებას? მე მინდა შეგახსენოთ, რომ პირველი ის, რომ ძალიან მალე გამოცხადდება კონკურსი. და როდის? ეს არ ნიშნავს არაფერს, ვინმე დაინიშნება თუ არ დაინიშნება. და როდის გამოცხადდება? დაახლოებით ვარაუდობ სექტემბრის თვეში. აქედან გამომდინარე, ყველანი არის დროებით მომავლობის შემსრულებლები. ეს არ აძლევთ მათ ასე ვთქვათ გარანტიას იმისა, რომ ისინი აუცილებლად გაივლიან. ზოგ შემთხვევაში ისე, რომ საკადრო ცვლილება, ანუ შტატი არ შემცირებულა კონკრეტულ განყოფილებაში, გემატება კადრები. ანუ აქ იზრდება ზოგიერთ სამსახურებში შტატები. ამ შემთხვევაში იყო ვთქვათ საჭიროება იმისა, რომ კიდევ დამატებითი კადრი აგეყვანათ ხელშეკრულებით პრესამსახურში, იმიტომ როგორც ვთქვით, სადღაც 5 თანამშრომელი არის და იყო სავალდებულო მე-6, ანუ ძირითადად არის ვთქვათ ფუნქციები ამდენი საქმე ამ კონკრეტულ განყოფილებაში. მე ზოგადად ფიქრობ, რომ ზოგიერთი შტატი ნამდვილად გაზრდილია, ზოგიერთ ვთქვათ სამსახურებში შტატი ნამდვილად გაზრდილია, მაგრამ დღეის მდგომარეობით რა შტატიც არის, რა ასე ვთქვათ ზუსტად ის ხელშეკრულების პირობების და რაოდენობაც არ იქნება დარღვეული, მე მითხრა.
და ასევე მინდა გკითხოთ სხვა მხარდამ ჭერებს ეგ თათული გრიგოლიაზე იყო საუბარი, სალომე წულაიძე დაინიშნა კულტურის სამსახურში. ეს ორივე კადრი დაინიშნა და რად დაინიშნენ? ისინი დაინიშნენ ზოგი კულტურის სამსახურში, ზოგი განათლების სამსახურში. ასევე მინდა გითხრათ, რომ ესენც მოვალეობის შემსრულებლები, ესენც ხელშეკრულებით არიან აყვანილები? ანუ ძირითადად გამოდის, რომ მხარდამჭერები და აქტივისტები და საქმე ხელშეკრულებით? არა, ესეც არის, მე ვცდილობ გამოცდილი კადრები, რომელიც მართლაც და რა გამოცდილება ჰქონდა მაგალითად სალომე წულაიას და თათული გრიგოლიას? მე თავი ძალიან კარგად ფიქრობდა, ძალიან ბევრი გააკეთეს, მაგრამ მარტო თავის კალაპსის არავინ ძალიან თავის ქვეყნისთვის და დაწარეთი და ამტკიცეს. რაც შეეხება ანუ რას გულისხმობთ? სალომე დაახლოებით 6-7 თვეა ის ბიუროში მუშაობს, გადის პრაქტიკას და რამდენიმე თვეა იქ, ასე ვთქვათ, მუშაობს და ამ რაღაცა გამოცდილება ბუნებრივია, მანაც შეიძლება. აქედან მომდინარე ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა ახალგაზრდებს უნდა მიეცეთ უფრო მეტი შესაძლებლობა და ასევე თქვენს თანაშემწეც დაინიშნა კულტურის სფეროში ოთარ ხარჩილავა. აღნიშნული ადამიანი, აღნიშნული პიროვნებაც არის ხელშეკრულებით აყვანილი. საჭიროება ვთქვათ იმ დროს, როცა ყავთ მერის მოადგილის პოსტს იკავებს დავით ხომერიკი, რომელიც სწორედ ამ დარგში კურირებს, ასევე არის კულტურის სამსახური, ცალკე ჩამოყალიბებული. საჭიროება ვთქვათ მისი აყვანის რა გახდა და რა კრიტერიუმით ცნობილია ნასამართლევია ეს ადამიანი და ზოგადად რაღაც კანონიც კი კრძალავს ნასამართლევი პირის საჭირო სამსახურში დასაქმებას? ჩრა სიტუაცია იყო და ჩვენ ნებრივი დოკუმენტაცია წარმოადგინა, რომ მას სიტუაციაზე მოხსნილია გასამართლობა. მე მინდა გითხრათ, რომ რა ძალიან საინტერესო პიროვნებაა, თვითონ იყო და ძალიან ესეთი კრეატიული აზრებით მოძდის. რომ სამსახურის ორ თანამშრომელს შეეხო, ესე ვთქვათ, თანამდებობრივი ჩამოქვეითება, რამაც გამოიწვია მათი განაწყენება. და ერთ-ერთი მათგანი თქვენ პირადადაც შეხვდა და ცოტა ხმაურიანი საუბარი იყო. იყო საუბარი იმაზე, რომ ის როცა ქვევით ჩავიდა, თქვენ აივნიდან გადაზახეთ, რომ პასუხს აგებინებდით მსგავსი დაპირისპირებისა და რატო მოხდა ისე, რომ მოადგილის პოსტი დაიკავა ქართული ცნობის მხარდამჭერმა, თქვენ მახლობელმა და რატო მოხდა ისე, რომ ჩამოქვეითდა ეს ადამიანი, ვისაც წლების განმავლობაში რაღაცა ხის გამოცდილება ჰქონდა ამ კუთხით და უფრო სპეციფიკური სამსახურია მაინც აქედან გამომდინარე, რომ გარეთან მისული კადრმა დაიკავა მოადგილის პოსტი? მე მინდა გითხრათ, რომ ბატონი გოჩამურგულია, რომელიც დაინიშნა საკადრო სამსახურის ფუსის მოადგილედ, მინდა გითხრათ, რომ ჯერ როგორც მინიმუმ ას არ ძალიან დიდი განოცდილება თვითონ სისტემაში მუშაობის. მე მას არაერთი წელი არ ვიცნობ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ არანაირი ჩემი ახლობელი და ნათესავი არ არის. მერის აპარატში დაინიშნა ორი თანამშრომელი, სალომე ბერაია და მეორე არ მახსოვს. ანუ სალომე ბერაიაზე საუბრობენ, რომ თქვენი მეუღლის ნათესავია და ნათესავი კავშირი. არა, მინდა გითხრათ, რომ სალომე დაინიშნა პროტოკოლის სამსახურში, საგარეო პროტოკოლის სამსახურში. მინდა გითხრათ, რომ არანაირი ჩვენ ნათესაური კავშირი არ აქვს, გარს მეუღლეს პირდაპირ შეგეფასოთ და ეკითხოთ და ასე რომ ისიც ხელშეკრულებით არის აყვანილი? არა, სალომე სტატში. და ანუ ეს კადრი როგორ მოიძიეთ, იმიტომ რომ კონკურსი არ ყოფილა გამოცხადებული და ვთქვათ რეკომენდაციები გაუწია მას? რა თქმა უნდა, იყვნენ ადამიანები, რომელსაც სამომის გაუწიეს რეკომენდაცია. მინდა გითხრათ, რომ ძალიან ესეთი ცნობილი და გამოცდილი ადამიანები არიან. ვინები იყვნენ? ანუ ცნობდი სალომეს და ვიცნობდი მის გამოცდილებას, ასე რომ სხვა ადამიანზე ნამდვილად ის მასზე დათნობით არ გამიკეთებია სარჩევანი. და თქვენ საიდან იცნობდით, ანუ საქმე გამომდინარე? და საიდან იცნობდით, ანუ საქმე გამომდინარე? დიახ, სხვადასხვა დროსა, სხვადასხვა პერიოდში, სხვადასხვა საქმიანობის დროს შეხვდებით ერთმანეთს. და რა, ანუ რა სამუშაო გამოცდილება აქვს მას? მინდა გითხრათ, რომ სწორედ იმ სამსახურში, სადაც სამომეს დაწყები მუშაობა, საკმარისი გამოცდილება აქვს. იყო საუბარი ასევე, რომ კონკრეტული ადამიანები დაინიშნენ იგივე მეუფის რეკომენდაციით და საუბარი იყო მაგალითად კუნძულის სუბნის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელზე. არანაირად უბრალოდ აი მსგავსი რამ ნამდვილად არ ყოფილა, საერთოდ არანაირი
ესეთი რა, უბრალოდ აი პირველად მის უსმენდა, მე უკვე საერთოდ არ ჩარევლა არც არაფერში ჩვენ ბოლზარებს იქე დიდი მოწებით გვაქვს ურთიერთობა და მე უკვე ხოლმე ხდები როცა არის. ეს შეიძლება სხვადასხვა სამსახურებს იგივე მაგალითად ჯანდაცვის სამსახურის უფროსად მოიაზრება მარინა ღლონტი. ასევე საუბარი არის ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსის მოვალეობის შემსრულებლად. ის ასევე თქვენი მხარდამჭერის დანიშნოს ნაწილი არის თქვენი ახლობლები, ვისთანაც როგორც თქვენ აღნიშნეთ, გაკავშირებთ ახლობლობა, მეგობრობა. რამდენად სამართლიანად მიგაჩნიათ მსგავსი მიდგომა და ამ ყველაფრის გათვალისწინებით რა აზრი ქონდა ატესტაციის ჩატარებას თუ ისევ მოხდებოდა მსგავსი პრინციპით თანამშრომლების მიღება და არ გაივლინენ ის თქვენ აღნიშნეთ რომ ეს არის წინა საკონკურსო პერიოდი, სამ გამოცხადდება კონკურსი მოვალეობის შემსრულებლად აკავთ ეს ადამიანები, თუმცა საუბრობენ იმასაც რომ ეს მოვალეობის შემსრულებლად აკავს ადამიანები, იმიტომ რომ შემდგომ უკვე ესენი უპირობოდ დარჩებიან ამ თანამდებობაზე. სამართლიანობის პრინციპით ამდენ სამართლიანია მსგავსი მიდგომა. მინდა გითხრათ რომ ასეთი რამ არ იგეგმება და არც ფიქრობ. მე დღესაც განვაცხადე და ყოველთვის ვამბობ იმას, რომ მართალია მე ძალიან ბევრ ადამიანს მივიცი შანსი იმისა, რომ ემუშავა და გამოვლინა თავისი შესაძლებლობა, მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ ისინი მომავალში დარჩებიან აღნიშნულ თანამდებობაზე. იცით რა შეიძლება საქმე სიმართლე გითხრათ, ყველა მხრიდან არის ისმის კითხვა. რატო დარჩა ადამიანები, რომლებიც წლების განმავლობაში მუშაობდნენ და დაახლოებით 20-30-35 წელი ქონდათ ნამსახურებით ასე ვთქვათ თვითმართველობაში გამოცდილება მიღებული და რომელიც ახლაც ძირითადი ბირთვი რომელიც თვითმართველობა დგას, ამაზე ისმოდა ძალიან ბევრი კითხვები. ასევე ისმის რატო დაინიშნა ადამიანები, რომლებიც საერთოდ თქვენს გუნდს წარმოადგენდა და ასე შემდეგ. ანუ კითხვები ყველა მხრივის. ხო, მაგრამ აქ სწორედ იმას ხომ არ გულის რა გზას უნდა დავდგმოთ, რომ არსებობს ადამიანები, რომელსაც საერთოდ არ უცნობთ და პირდაპირი ეთქვით, რომ პირდაპირ ქუჩიდან ამიყვანეთ. და ვინები არიან ესენი? ძალიან ბევრია ასეთი, შემიძლია ჩამოვიტოროთ გვარები. აი მაგალითად ეხა რა გითხოთ კონკრეტულად? ბატონ თუნდაც იმ მომელთანზე.